გსურს მადლობა გადაუხადოთ უკრაინელ კოლეგებს წარმატებული თანამშრომლობისთვის. აგრეთვე საქართველოს იუსტიციის სამინისტროს, შინაგან საქმეთა სამინისტროს, საგარეო საქმეთა სამინისტროს და სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურს მათი კომპეტენციის ფარგლებში გატარებული ღონისძიებებისთვის, რის შედეგადაც შესაძლებელი გახდა ძებნილი პირის საქართველოში ექსტრადიცია და მისი ქართული მართლმსაჯულების წინაშე წარდგენა. მეგის ქარდავას მიმართ საქართველოში არსებული 11 სისხლისამართლის საქმიდან 5-ზე გამოტანილია გამომტყუნებელი განაჩენი, ხოლო 6 სისხლისამართლის საქმე იხილება თბილისის საქალაქო სასამართლოში. სასამართლოს გამომტყუნებელი განაჩენით მეგის ქარდავა მსჯავრდებულია პატიმართა მიმართ განხორციელებული წამებისთვის და ეგრეთ წოდებული ნამთლუღის სპეცოპერაციის საქმეზე, რისთვისაც საჯელი სახე და ზომად ამნისტიის შესახებ საქართველოს კანონის გამოყენებით განსაზღვრული აქვს 7 წლით და 6 თვით თავისუფლების აღკვეთა. დადგენილია, რომ 2006 წლის 12 იანვარს ქალაქ თბილისში ნავთლუღის ავტოსადგურის ტერიტორიაზე საქართველოს შინაგან საქმეთა სამინისტროს კონსტიტუციური უსაფრთხოების დეპარტამენტის თანამშრომლებმა თითქოს და რუსთავის ნომერ 1 ციხეზე თავდასხმისა და პატიმართა გაქცევის აღსაკვეთად ჩატარებული ეგრეთ წოდებული სპეცოპერაციისას განახორციელეს 3 ახალგაზრდის განზრა მკვლელობა. იმავე დღეს ჩატარებული სპეცოპერაციისა და პატიმრების გაქცევის შესახებ გამოგონილი ამბის დამაჯერებლად წარმოჩენის მიზნით იმ დროისთვის საჯელახსრულების დეპარტამენტის ნომერ 17 დაწესებულების დირექტორმა მეგის ქარდავამ დეპარტამენტის თავმჯდომარესთან და სპეცდანიშნულების რაზმის წევრებთან ერთად რუსთავის ნომერ 1 დაწესებულებაში აწამეს პატიმრები. პატიმართა მიმართ სასტიკი ძალადობა გაგრძელდა საჯელახსრულების დეპარტამენტის ნომერ 17 დაწესებულებაში გადაყვანის პროცესში და ამ დაწესებულებაში მათი მიყვანის შემდგომაც. მეგის ქარდავა ასევე მსჯავრდებულია ეგრეთ წოდებული ციხის ბუნტის საქმეზე, პატიმართა მიმართ განხორციელებული დამამცირებელი და არაადამიანური მოპყრობისთვის, რისთვისაც საჯელი სახე და ზომად ამნისტიის შესახებ საქართველოს კანონის გამოყენებით განსაზღვრული აქვს 3 წლი და 9 თვით თავისუფლების აღკვეთა. აღნიშნულ საქმეზე დადგენილია, რომ 2006 წლის 27 მარტს საჯელახსრულების დეპარტამენტის ნომერ 17 დაწესებულების დირექტორმა მეგის ქარდავამ დეპარტამენტის თავმჯდომარემ, დეპარტამენტის მაღალჩინოსნებმა და სპეციალური დანიშნულების რაზმის წევრებმა მსჯავრდებულთა და პატიმართა სამკურნალო დაწესებულებაში მოთავსებულ რამდენიმე მსჯავრდებულს ღირსებისა და პატივის შელახვით მიაყენეს სიტყვიერი და ფიზიკური შეურაცხყოფა. მსჯავრდებულების მიმართ ფიზიკური ძალადობა გაგრძელდა მათი დაწესებულების ეზოში გაყვანის შემდგომაც. ყველას დასანახად პატიმრების უმოწყალოდ ცემამ და მათი ამ ფორმით ბადრაგირებამ საჯელახსრულების დაწესებულების ნორმალური ფუნქციონირების მოშლა, პატიმართა ბუნტი და საზოგადოების პროტესტი გამოიწვია. მეგის ქარდავას მიმართ ასევე გამოტანილია გამომტყუნებელი განაჩენი სერგო თეთრაძის საქმეზე. პატიმართა მიმართ განხორციელებული წამების ორგანიზების, სექსუალური ხასიათის ძალმომრეობითი მოქმედების ორგანიზების, თავისუფლების უკანონო აღკვეთისა და სამსახურებრივი უფლებამოსილების გადამეტებისთვის, ხოლო საჯელი სახე და ზომად ამნისტიის შესახებ კანონის გამოყენებით განსაზღვრული აქვს 9 წლით თავისუფლების აღკვეთა. 2011 წლის სექტემბერში საქართველოს შეიარაღებული ძალების გაერთიანებული შტაბის სამხედრო პოლიციის დეპარტამენტის უფროსის მოადგილე მეგის ქარდავა სხვა პირებთან ერთად თითქოს და ჯაშუშობაში მხილებულ 3 სამხედრო მოსამსახურეს, რომელთა შორისაც იყო სერგო თეთრაძე, 4-5 საათის განმავლობაში განუწყვეტლივს სცემდა და დამამცირებლად ეპყრობოდა. ემუქრებოდა მოკლით, აყენებდა ძლიერ ფიზიკურ და მორალურ ტანჯვას. ამასთან მეგის ქარდავამ განახორციელა სერგო თეთრაძის წამებისა და სექსუალური ხასიათის ძალმომრეობითი მოქმედების ორგანიზება მისგან სასურველი ინფორმაციის და აღიარების მიღების მიზნით. სერგო თეთრაძე განხორციელებული წამებისა და სექსუალური ხასიათის ძალმომრეობითი მოქმედების შემდეგ ჩავარდა კომატოზურ მდგომარეობაში და გონს მოუსვლელად გარდაიცვალა საჯელახსრულების დეპარტამენტის ნომერ 18 სამკურნალო დაწესებულებაში. თითქოს და ჩადენილ დანაშაულში მონაწილეობის აღიარების მიღების მიზნით პირთა მიმართ განხორციელებულ ძალადობებს უკავშირდება მეგის ქარდავას მიმართ არსებული არაერთი სისხლისამართლის საქმე. კერძოდ, სასამართლოს გამომტყუნებელი განაჩენით მეგის ქარდავას მსჯავრი დაედო ეგრეთ წოდებული კასრების საქმეზე, სექსუალური ხასიათის ძალმომრეობითი მოქმედების, თავისუფლების უკანონო აღკვეთის და წამებისთვის, რისთვისაც საჯელი სახე და ზომად ამნისტიის შესახებ საქართველოს კანონის გამოყენებით განსაზღვრული აქვს 9 წლით თავისუფლების აღკვეთა. კერძოდ, 2011 წლის 29 მაისს და 2 აგვისტოს მეგის ქარდავამ, რომელსაც იმ დროს საქართველოს შინაგან საქმეთა სამინისტროს სამეგრელო ზემოსვანეთის სამხარეო მთავარი სამართლოს უფროსის მოადგილის თანამდებობა ეკავა,
და საქართველოს შინაგან საქმეთა სამინისტროს სხვა თანამშრომლებმა უკანონოდ აღუკვეთეს თავისუფლება ორ პირს, რის შემდეგაც მიიყვანეს ზუგდიდის რაიონში სოფელ განმუხურის ტერიტორიაზე არსებულ მიწურში. ხსენებული პირებისაგან ტერორისტული აქტების განხორციელებაში მონაწილეობის შესახებ აღიარების მისაღებად მეგის ქარდავა მათ ელექტროშოკით დენს არტყავდა. სხვა პირები კი აყენებდნენ ფიზიკურ შეურაცხყოფას და ემუქრებოდნენ გაუპატიურებით. სასურველი აღიარების მისაღებად თავისუფლება აღკვეთილი პირების მიმართ განხორციელდა სექსუალური ხასიათის ძალმომრეობითი მოქმედება. გარდა ხსენებული საქმეებისა, თბილისის საქალაქო სასამართლოში მიმდინარეობს მეგის ქარდავას ბრალდების სისხლის სამართლის საქმის განხილვა, რომელიც სამი პატიმრის მიმართ განხორციელებულ წამებას შეეხება. ჩატარებული გამოძიების შედეგად მოპოვებული მტკიცებულებების საფუძველზე დადგენილია, რომ 2011 წლის 11 აპრილს საქართველოს შინაგან საქმეთა სამინისტროს სამეგრელო ზემოსვანეთის სამხარეო მთავარი სამმართველოს უფროსის მოადგილე მეგის ქარდავამ და საჯელახსულების დეპარტამენტის თავმჯდომარის პირველმა მოადგილემ საჯელახსულების დეპარტამენტის ნომერ მერვე დაწესებულებაში ტერორისტულ აქტებში მონაწილეობის აღიარებისა და სხვა პირთა თანამონაწილეობა დასახელების მოთხოვნით რამდენიმე საათის განმავლობაში აწამეს სამი პატიმარი. კერძოდ უმოწყალოდ სცემდნენ მათ აწამებდნენ ხელკეტისა და ელექტროშოკის გამოყენებით. პატიმართა წამებისას ისინი იმდენად ხშირად იყენებდნენ ელექტროშოკს, რომ მოწყობილობა ორჯერ გამოვიდა მწყობრიდან. წამების შედეგად ერთი პატიმარი იმავე დღეს გარდაიცვალა. წამების გზით დაკავებული პირისგან ტერორისტული აქტის განხორციელების მოთხოვნას უკავშირდება მეგის ქარდავას მიმართ არსებული კიდევ ერთი საქმე, რომლის განხილვა მიმდინარეობს თბილისის საქალაქო სასამართლოში. კერძოდ 2011 წლის მაისში შინაგან საქმეთა სამინისტროს სამეგრელო ზემოსვანეთის სამხარეო მთავარი სამმართველოს უფროსის მოადგილემ მეგის ქარდავამ საჯელახსულების დეპარტამენტის ნომერ მერვე დაწესებულებაში ტერორისტულ აქტებში მონაწილეობის აღიარებისა და სხვა პირთა თანამონაწილეობა დასახელების მოთხოვნით უმოწყალოდ სცემა და ოჯახის წევრების გაუპატიურებით დაემუქრა ამავე დაწესებულებაში მოთავსებულ პატიმარს. კიდევ ერთი სისხლის სამართლის საქმე მეგის ქარდავას მიმართ, რომელიც შეეხება თავისუფლება აღკვეთილი პირისაგან ძალადობრივად ინფორმაციის მიღებას განიხილება თბილისის საქალაქო სასამართლოში. საქმის გარემოებების მიხედვით 2012 წლის 29 ივლისს სამხედრო პოლიციის დეპარტამენტის უფროსმა მეგის ქარდავამ საქართველოს თავდაცვის მინისტრის მოადგილესთან, გენერალური შტაბის უფროსის მოადგილესთან და საქართველოს შინაგან საქმეთა სამინისტროს კონსტიტუციური უსაფრთხოების დეპარტამენტის ერთ-ერთ სამმართველოს უფროსთან ერთად სამხედრო პოლიციის შენობაში ტერორისტული აქტის მომზადების აღიარების მოთხოვნით ბეისბოლის ჯოხის და სხვა საგნების გამოყენებით რამდენიმე საათის განმავლობაში აწამეს და სცემეს უკანონო თავისუფლება აღკვეთილი პირი. წამებისა და ცემის დროს მას არაერთხელ დაასხურეს ციცაკის ხუთავი აირი და გაგუდვის ინსცენირების მიზნით თავზე ჩამოაცვეს პოლიეთილენის პარკი. ასევე კიდევ ერთი სასამართლოს განაჩენით მეგის ქარდავას ჯავრი დაედო დაკავებული პირის მიმართ დამამცირებელ და არაადამიანურ მოპყრობაში, ხოლო სასჯელის სახედაზომად განსაზღვრული აქვს 3 წლით და 9 თვით თავისუფლების აღკვეთა. განაჩენი დადგენილია, რომ 2009 წლის 24 იანვარს სამეგრელო ზემოსვანეთის სამხარეო მთავარი სამმართველოს უფროსის მოადგილის თანამდებობაზე მყოფმა მეგის ქარდავამ ისარგებლარა თავისი სამსახურებრივი მდგომარეობით დაკავებულ ქალს ცემა დაამცირა, ჩააყენა არაადამიანურ ღირსებისა და პატივის შემოხო მდგომარეობაში და მიაყენა მას მორალური ტანჯვა. თბილისის საქალაქო სასამართლოში მიმდინარეობს მეგის ქარდავას ბრალდების საქმის არსებითი განხილვა, რომელიც შეეხება ჯგუფურად და შეკვეთით ჩადენილ განზრახ მკვლელობას. დანაშაული გათვალისწინებული საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 109 მუხლით, რაც სასჯელის სახედაზომად უადო თავისუფლების აღკვეთას ითვალისწინებს. 2012 წლის დასაწყისში თავდაცვის სამინისტროს სამხედრო პოლიციის დეპარტამენტის უფროსმა მეგის ქარდავამ შურისძიების მოტივით შეუკვეთა ქალაქ მოსკოვში მცხოვრები პირის მკვლელობა, რაც 2012 წლის 21 მაისს სისრულეში იქნა მოყვანილი. ასევე თბილისის საქალაქო სასამართლოში განიხილება ორი სისხლის სამართლის საქმე, რომელიც შეეხება მეგის ქარდავას მიერ 2011-2012 წლებში სამხედრო პოლიციის დეპარტამენტის ხელმძღვანელ თანამდებობაზე მუშაობის პერიოდში სახელმწიფოს კუთვნილი 828,000 ლარის მითვისებასა და გაფლანგვას. აღსანიშნავია, რომ საქართველოს გენერალურმა პროკურატურამ მეგის ქარდავას ექსტრადიციის თაობაზე შუამდგომლობით უკრაინულ მხარეს მიმართა 2017 წლის 10 აპრილს, ხოლო დამატებითი შუამდგომლობები უკრაინელ კოლეგებს მიეწოდათ იმავე წლის 9 ნოემბერს და 9 დეკემბერს. ქართული მხარის მიერ წარდგენილი მასალების საფუძველზე 2017 წლის 1 ნოემბერს ძებნილი პირი დაკავებულ იქნა უკრაინის სამართალდამცავი ორგანოების მიერ და მის მიმართ დაიწყო საექსტრადიციო პროცედურები. საექსტრადიციო პროცედურების მიმდინარეობისას მეგის ქარდავა დაობდა, რომ საქართველოში ექსტრადიციის შემთხვევაში იგი დაექვემდებარებოდა პოლიტიკური ნიშნის დევნას და არსებობდა მისი უფლებების დარღვევის რისკები.
ამ მიზნით ზებნილმა პირმა უკრაინის ტერიტორიაზე მიმართა ყველა სამართლებრივ საშუალებას, რათა თავიდან აერიდებინა მისი საქართველოში ექსტრადიცია. თუმცა საქართველოს გენერალური პროკურატურის მიერ წარდგენილი დასაბუთებული მასალების საფუძველზე უკრაინის შესაბამისმა ორგანოებმა არ გაიზიარეს ზებნილი პირის მიერ მოყვანილი არგუმენტები და დააკმაყოფილეს საქართველოს გენერალური პროკურატურის თხოვნა ექსტრადიციის თაობაზე. შედეგად, მეგის ქარდავას მიმართ მართსაჯულება აღსრულდება საქართველოს კანონმდებლობის თანახმად. საქართველოს პროკურატურა, როგორც ზებნილ პირთა საქართველოში ექსტრადიციის განხორციელებაზე პასუხისგებელი უწყება, მომავალშიც მიიღებს ყველა ზომას, რათა დანაშაულის ჩამდენი ნებისმიერი პირი, მიუხედავად მისი ადგილსამყოფელისა, დროულად წარდგეს ქართული მართსაჯულების წინაშე. დიდი მადლობა.